ქვეყანა და ერი, რომელიც იქნება ზღუდე ქრისტიანობისა, რომელიც იქნება ზღუდე ქრისტიანული ღირებულებების დაცვისა. ეს არის რაც მნიშვნელოვანი არის ჩვენი ერისთვის გასაცნობიერებლად, ის მისია, რომელიც შესასრულებელი აქვს ჩვენს ერს, რომელიც ჩვენმა წინაპრებმა პინათად შეასრულეს, ჩვენამდე მოიტანეს და ახლა ჩვენი ჯერია, რომ ეს მისია ჩვენი წილის შესრულებით გადავცეთ ჩვენ მომავალ თაობებს. გარდა ამისა, დღეს არის წმინდა მეფე დედოფლის მირიანის და ნანას ხსენების დღე. 1700 წლის წინ 326 წელს მოექცა ქართლი და ჩვენ მომავალ წელს 2026 წელს ვიზეიმებთ ქართლის მოქცევის ქრისტიანობის სახელმწიფო რელიგიად გამოცხადების 1700 წელს და როგორც ეკლესია ისე ხელისუფლება არის სულად მობილიზებული იმისთვის, რომ ეს წელი მთელმა ერმა აღნიშნოთ, არა მხოლოდ ჩვენ ქვეყნის შიგნით, არამედ აღნიშნოთ ჩვენ დიასპორასთან ერთად და რაც მთავარია, ეს ამ წელს სოფლიოს ქრისტიანულ სამყაროს კიდევ ერთხელ უნდა შევახსენოთ ქართველების როლი ქრისტიანობის გამტკიცებასა და დაცვაში. სადაც ჩვენ კიდევ ერთხელ ამ საქართველოს კიდევ ერთხელ მოგიყვეთ დავას ტრანსპორტში. წინააღმდეგ საუბარია კომპენსაციაზე. ომში დაზარალებული პირებისთვის, აი იმ ფონზე, რასაც არ წდება აპელაცია იმასთან დაკავშირებით, რომ დაუშვათ საქართველოს ხელისუფლება არაფერს სურსეს და ასე შემდეგ. ეს არ არის პირველი საქმე, რომელიც მოვიგეთ ტრანსპორტში. რაზე მიანიშნებს ეს ფაქტი და რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენთვის. ეს საქმეებია უპირველეს ყოვლისა, შეგახსენებთ, რომელიც სააკაშვილის რეჟიმმა თავის დროზე უიმედოდ დატოვა წაგებისთვის გაწირა და მხოლოდ ჩვენმა ხელისუფლებამ შეძლო შემოებრუნებინა ეს საქმეები, როგორც სტრასბურგში, ისე ჰააგაში. მათ შორის ის მტკიცებულებები, რომელიც გასხვისებული ქონდა წინა რეჟიმს, შეგახსენებთ, რომ ისკანდერის რაკეტის ნაწილები, რომელიც გორში ჩამოვარდა, სხვა ქვეყნისთვის ქონდა გადაცემული წინა რეჟიმს და მტკიცებულებებიც კი არ არსებობდა სტრასბურგის სასამართლოში და ჩვენმა ხელისუფლებამ დააბრუნა ეს მტკიცებულებები, წარუდგინა სასამართლოს და სასამართლოზე ვიგებთ. წინა რეჟიმის მიერ წაგებისთვის განწილულ სასამართლოებს იგებს ქართული ოცნების სასამართლო. ქართული ოცნების შედეგად ხან სტრასბურგის, ხან ჰააგის სასამართლოში. და ეს რა თქმა უნდა აჩვენებს ჩვენს სისტემურ მიდგომასთან ყველაფრის მიმართ და მათ შორის აგვისტოს ომთან დაკავშირებით. ჩვენ უნდა კარგად ამოვიკითხოთ პოლიტიკური პასუხისმგებლობები, სამართლებრივი პასუხისმგებლობები, დანაშაულები, თავქარიანობა, ყველაფერი უნდა კარგად ამოვიკითხოთ, დავახარისხოთ და ყველას თავისი მიეზღას, სამართლებრივადაც და პოლიტიკურადაც. ოპოზიციური პარტიების საქართველოში. თქვენ იმდენი კითხვა გექნებათ, რომ მე ამოვწურავთ თქვენთან. განსახორციელებად სულ ისაუბრა რაკეტის ხალი ამ გუშინ, როგორც მან განაცხადა აქაც გექნებათ. კონსტიტუციის პრინციპების დამრღვევ პოლიტიკურ პარტიებს აეკრძალებათ სხვა თანამდებობაზე დანიშნა და ცვლილებები შედის, რატომ გახდა საჭიროება? ეს ზოგადად საერთაშორისო სტანდარტია, რაც ჩვენთან მანამდე კანონმდებლობაში არ იყო მოწესრიგებული, იცით რომ განსაზღვრული იყო მხოლოდ პარტიისთვის საქმიანობის აკრძალვა, თუმცა რა თქმა უნდა პარტია არ არის რაღაც იურიდიული ფორმა, ხომ? პარტიის არაკონსტიტუციურობას უპირველეს ყოვლისას განაპირობებენ ის ადამიანები, რომლებიც არიან იდეოლოგები და მმართველები ამ პარტიის. შესაბამისად, ეს გარკვეული საკანონმდებლო ხარვეზიც იყო ჩვენთან, რომ არ არსებობდა საკანონმდებლო ბაზა პოლიტიკოსების პასუხისმგებლობისა არაკონსტიტუციური ქმედებების გამო. უახლოეს წარსულიდან თქვენ იცით საფრანგეთს ან სხვას რომ გადავხედოთ, იცით რომ ეს სხვა ქვეყნებში არის დამკვიდრებული სტანდარტი, ასე რომ ზუსტად ამ სტანდარტის დამკვიდრება ხდება. ლოგიკური და გასაგებია, რომ როდესაც თუკი პარტია არის არაკონსტიტუციური, თუკი პარტია შუღლს აღვივებს, თუკი პარტია ტერიტორიულ თვლიანობას არღვევს, თუკი პარტია კონსტიტუციის წინააღმდეგ მოქმედებს არა რაღაც იურიდიული პირი, როგორც ასეთი, არამედ ის ადამიანები, რომლებიც პარტიის ქმედებას განაპირობებენ. ასე რომ მნიშვნელოვანი ცვლილება არის და ჩვენ რა თქმა უნდა ამას საკონსტიტუციო საჩვენებელს ეს თემა რო ამოვწუროთ წინა. აი ამასაც ვიტყვი და მე ამოწურაზე გადავიდეთ. ხო, რაც შეეხება შეკრებისა მანიფესტაციების შესახებ პაკეტს, რომელიც ეხება ქუჩის გადაკეტვას და ასევე
კანონით აკრძალული ნივთების ქონას მანიფესტაციის დროს. ეს ჩვენ ხედავთ, რომ ეს არის რა თქმა უნდა რეაქცია იმ უკანონობაზე, რაც ხდება და ეს არის რეაქცია საზოგადოების მოთხოვნას, რომელიც მათ შორის 4 ოქტომბერს 1.105.000-მა ამომრჩეველმა ქართულ ოცნებას კიდევ ერთხელ წარუდგინა, რომ შეუძლებელია, რომ 20 ადამიანი ძალადობდეს 1.5 მილიონიან ქალაქზე. შეკრებას და მანიფესტაციას აქვს თავისი წესი, ყველას აქვს შესაძლებლობა რომ გამოხატოს თავისი აზრი, თავისი პროტესტი. როდესაც ამის არიან ის რაოდენობა, რომელიც ეტევა გზის მიმდებარე ტერიტორიაზე, ტროტუარზე და ასე შემდეგ, გამოხატონ იქ. თუ კი იქნება ის რაოდენობა, რომელიც საკმარისი არ არის, რომ ტროტუარმა დაიკეტოს, რა თქმა უნდა, დაიკავოს, შეუძლიათ ასევე გამოიყვანონ ქუჩის ტერიტორია. თუმცა ეხლა რომ ხედავთ ფეხები გაფარჩხული რომ კეტავენ საქვია გზას, იმიტომ რომ არ ყოფნით ადამიანები, 20 ადამიანი ვერ იძალადებს 1.5 მილიონიან ქალაქზე. ხედავთ რომ ვერ ეტევიან ფოტოები იყო მათ შორის თქვენთან გავრცელებული, რომ ჯარჯვსაც ვერ კრავენ და ცდილობენ რაც შეიძლება გაიწელონ რომ გადაკეტონ გზა. კიდევ ერთხელ საკითხი მარტივია. უნდა ვინმეს პროტესტის გამოხატვა, კი ბატონო გამოხატოს. კანონში წერია რომ ადამიანს 20 ადამიანს უფლება აქვს გადაკეტოს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გზა. წერია რომ არა, აკრძალულია. ეს არის ჩვენი, ეს არის იმიტომ შეგვაქვს რომ კანონი, რომ კანონს დაემორჩილოს ყველა. საზოგადოება შეთანხმებულია რომ ვისაც უნდა პროტესტის გამოხატოს, შეუძლია გამოხატოს, თუ კი საკმარისი რაოდენობა ადამიანის არ არის, მან ქუჩა არ უნდა გადაკეტოს. ნათელი არის რეგულაცია. ამიტომ ვინც ამ რეგულაციას არ ღვევს, მნიშვნელოვანია რომ იყოს შესაბამისი კანონი იმისთვის არსებობს, რომ იყოს ისეთი რეაქცია ასეთ სახის დანაშაულზე, რომ ქონდეს პრევენციული დანიშნულება. პრევენციულ რა თქმა უნდა, აბა საქმე ის არის, რომ რეაქცია, სანქცია უნდა იყოს ისეთი, რომელიც უზრუნველყოფს ადმინისტრაციული გადასტომის თუ დანაშაულის პრევენციას. ჩვენ ვხედავთ, რომ არსებული კანონმდებლობა ვერ უზრუნველყოფდა პრევენციას, ამიტომაც არის ეს გადაწყვეტილება მიღებული პარლამენტის მხრიდან, რომ გამკაცდეს ამ მხრივ პოლიტიკა. ოპოზიციური პარტიების აკრძალვაზე მინდა გითხოთ ამის შემდეგ. მესამე სექტორი, არასამთავრობო ორგანიზაციები ამ კანონის მიღებისგან ისინი ამბობენ, მორგი შემზღუდავია განსაკუთრებულად და რეალურად ხელისუფლება ცდილობს პროტესტის ნებისმიერი ფორმა აკრძალოს. აი ამ განცხადებით რეალურად რას იწევს მესამე სექტორი თქვენ როგორ? ამ უცხო ქვეყნების მიერ დაქირავებულ ორგანიზაციებს რაც შეეხება, შეგახსენებთ მათ განცხადებებს, ისინი პარლამენტს უწოდებენ არალეგიტიმურს, ასე რომ შვიდად იყვნენ, თუ კი არალეგიტიმურია პარლამენტი, რატო ნერვიულობენ საერთოდ. ბატონო შალვა, ოპოზიციური პარტიების აკრძალვაზე მინდა გითხოთ. არანაირი მესამე სექტორი ამ სახით არ არსებობს, მათ მითვისებული აქვთ ეს რაღაც სახელდებები, სიამოვნეში ეს არიან უცხოური ორგანიზაციები და ქვეყნების მიერ დაქირავებული პირები და ორგანიზაციები, რომელთაც აქვს ჩვენ ხო დავინახეთ, მათ აქვს ერთადერთი მიზანი, ეს არის უცხო ქვეყნის ინტერესების გატარება საქართველოში. ყველა ეს ორგანიზაცია კიდევ ერთხელ ჩავხედეთ მათ ქცევას, ნახეთ მათ შორის რომ არჩევნებში მონაწილეობაც კი არ მიიღეს, სამოქალაქო ვალდებულება რაც არის, ისიც კი არ შეასრულეს, იმიტომ რომ არიან რადიკალი ექსტრემისტი ორგანიზაციები, რომლებიც საქართველოში მოქმედებენ უცხო ქვეყნების, მათ შორის სპეცსამსახურების დავალებების შესასრულებლად. ბატონო შალვა, მე უნდა მეკითხო. ოპოზიციური პარტიების აკრძალვაზე მინდა გითხოთ. კიდევ ერთხელ მესამე სექტორი ეს არის ტყუილი სახელდება, ეს არის უცხო ქვეყნების მიერ დაქირავებული ორგანიზაციები, მათი ინტერესები საქართველოში გასატარებლად და მათი ინტერესი რაც იყო სხვადასხვა უცხოური ჯგუფებისა, ჩვენ ვნახეთ 4 ოქტომბერს, როდესაც პრეზიდენტის სასახლის შტურმის პარალელურად განცხადებაზე ავრცელებდნენ უცხოელი პოლიტიკოსები და სახელმწიფოს სხვადასხვა წარმომადგენლები იმ შტურმის მხარდასაჭერად. ასე რომ ეს გადატრიალება სულ ჩარდგმული და ორგანიზებული და მხარდაჭერილი იყო გარედან, ასე რომ მათი ინტერესების და დავალებების შემსრულებლებია ეს ორგანიზაციები. ასე რომ კიდევ ერთხელ საკითხი არის მარტივი, ყველამ გასცეს ერთ მარტივ საკითხს პასუხი. აქვს თუ არა, უნდა ჰქონდეს თუ არა 20 ადამიანს იმის უფლება, რომ გადაკეტოს ქუჩები და ხელი შეუშალოს 1.5 მილიონიან ქალაქს. არა აქვს. თუ კი ამას მოქმედი კანონმდებლობა არ არის საკმარისი ამის პრევენციისთვის, პარლამენტი მიიღებს ყოველთვის შესაბამის ზომებს იმისთვის, რომ
კანონმდებლობამ შეძლოს პრევენციამ მსგავსი დარჩენა. ოპოზიციური პარტიების აკრძალვას დაუბრუნდებით თქვენის ნებართვით ოპოზიციური იუცის მოქმედ თავმჯდომარეს, რომელიც საქართველოს მინისტრად ჩამოვა, პრემიერ-მინისტრი, რა მოვიდინოთ, რაზე გამოხდა და ძირითადად გუბერნატორის თავმჯდომარის წარმოქმნას. ვერ გეტყვით ახლა მთავარი საკითხი რაც ჩვენ შარშან არჩევნების შემდეგ ნახეთ ეუთო ოდირის დასკვნა, ნახეთ მისი ხელმძღვანელების შეფასებები და ნახეთ რომ ევროკავშირის ქვეყნებმა და სხვებმა სანაგვე ყუთში გადააგდეს ეუთო ოდირის დასკვნა და არანაირი ყურადღება არ მიაქციეს მიუხედავად იმისა რომ წინასწარ ყველას გაცხადებული ჰქონდა რომ ეს იქნებოდა მათი მთავარი სახელმძღვანელო არჩევნებთან დაკავშირებით. ჩვენ ვნახეთ კაფიოს შეფასება, მათ შორის მისი წარმომადგენლების მხრიდან, რომ 26 ოქტომბერს არჩევნები შედგა, მაგრამ მიუხედავად ამისა მოხდა შემდეგ ჩვეულებრივი ჰიბრიდული თავდასხმა საქართველოზე გარედან ორკესტრირებული და დღეს კიდევ ერთხელ კარგად ჩანს დეზინფორმაციის მთელი ნაკადი ქართული არჩევნების და ქართული დემოკრატიის წინააღმდეგ, ასე რომ ჩვენ ერთადერთი რამ გვაქვს სათქმელი რომ მნიშვნელოვანია რომ ეუთომ ოდირთან ერთად მოახერხოს ის რომ მას პატივს სცემდნენ სხვა ქვეყნები. ბატონ შალვა ოპოზიციური პარტიების აკრძალვაზე მინდა კითხოთ, მაინტერესებს მიზანი რა არის? აი მორჩევი და გადმორჩევი. კითხვა არ მეშო. საძებელია ოპოზიციის გარკვეული ნაწილიც იყო ჩართულიო. როგორ ახასეთ მის ამ განცხადებას? ზოგადად სასუხისმგებლობა ზურაბიშვილის ასოხისმგებლობა ვისია ახლა 4 ოქტომბერს განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით. ზოგადად მე მოგიწევთ რომ დააკვირდეთ რომ სალომე ზურაბიშვილი როგორც უცხოური აქტივი საქართველოში მას იყენებენ ყველაზე საძაგელი ტყუილების გასავრცელებლად. შეგახსენებთ რომ ის იყო თავის დროზე შარშან 26 ოქტომბრის არჩევნების შემდეგ რომელმაც ყველაზე ამორალური ტყუილები გაავრცელა ქართულ არჩევნებთან დაკავშირებით. იგონებდა რომ თითქოს იყო რაღაც პირადობის მოწყობების ორჯერ გამოყენება, რაც დადასტურდა რომ იყო ტყუილი, იგონებდა რომ თითქოს იყო რაღაც 300,000 ზეციური საქართველოს წარმომადგენელი, რომელიც არსაიდან გაჩნდა არჩევნებზე, რაც დადასტურდა რომ იყო ტყუილი, იძახოდა რომ ეს იყო რაღაც მასიური შეტევა არჩევნებზე რუსეთის მხრიდან, რაც დადასტურდა რომ იყო ტყუილი. აი ამ ადამიანს ყველაზე საძაგელ ტყუილებს ათქმევინებენ ხოლმე და ათქმევინებენ იმისთვის რომ შემდეგ საერთაშორისო უცხო პლატფორმებზე გაიმეოროს ეს, როგორც ეს გააკეთა ახლა ამ შემთხვევაში პრაღაში, როდესაც მართლაც ასეთი საძაგელი ტყუილი თქვა საქართველოსთან დაკავშირებით და აქ უბრალოდ ერთი რამე უნდა ამოვიკითხოთ, ის ამას თავისით არ აკეთებს, რა თქმა უნდა, აქ უნდა ამოვიკითხოთ გეგმა იმ უცხოური ჯგუფებისა, რომელიც საქართველოს ამოყირებებას ცდილობენ და როგორც შარშან იყო გეგმა, მისი პირით უნდა ეთქვათ ყველაზე საძაგელი ტყუილები ქართულ არჩევნებთან დაკავშირებით, იმისთვის რომ შემდეგ ასე ვთქვათ მათი გულცივი დამოკიდებულებები ეჩვენებინათ ხელისუფლების მიმართ და საბაბი მიეცათ მათთვის კრიტიკისთვის. ეხლაც აი ამასე უნდა შევხედოთ, ის გამოიყვანეს იმისთვის ამ საძაგელი ტყუილით, რომ ეხლა ნელ-ნელა გამოჩნდეს უცხოეთში ხმები, რომელიც იტყვიან, რომ ღობე 5 ჭანჭიკით იყო გამაგრებული თუ ჩაბეტონებული თუ რკინაბეტონი იყო თუ ქვაღორღი. ასე რომ ეს არის კიდე ერთხელ აი ეს მომენტი უნდა დაიმახსოვროთ, ესეც შემთხვევით არ არის რომ პრაღაში, ჩეხეთში უცხოურ ფორმატში ითქვა ეს ყველაფერი ქართული სახელმწიფოს წინააღმდეგ საძაგელი ტყუილი, რომელიც მას ათქმევინეს ამ პლატფორმის წარმომადგენლებმა, იმ უცხოურმა ორგანიზაციამ, რა ვიცი, ვინც ამას კურირებს და ვინც მას კურირებს შესაბამისად. დავაკვირდეთ, როგორც კი დავინახავთ უცხოელებს, რომელიც აი ამ საძაგელ ტყუილს გაიმეორებენ, ეგრევე მივხვდებით სულ ყველა, რომ ეს არის ზუსტად ის კოორდინირებული ჰიბრიდული თავდასხმა საქართველოს. ოპოზიციური პარტიების აკრძალვაზე დაუბრუნდებით. ისაუბრა ოპოზიციასთან დაკავშირებით ამბობს, რომ ამ შესაძლოა ოპოზიციის გარკვეული ნაწილიც ყოფილიყო ჩართულიო, გამოყენებულიო. ამას როგორ ახასიათებთ? რაში გამოყენებული? აი სცენარიობებთან დაკავშირებით. რა დიდი ფილოსოფია უნდა რა ხდებოდა. ერთი თვით ადრე თუ მე მგონი შეიძლება ცოტა ადრე დაანონსეს 4 ოქტომბერს 4 საათზე ხელისუფლების დამხობა. თანხდებით. ამ დამხობას ხარდაჭერა გამოუცხადა ევროკომისიის პრესსპიკერმა 23 სექტემბრის განცხადებით. ამაზე თანხდებით. ამ წინასწარ გამოცხადებულ დამხობის შეკრებას ხარდაჭერას უცხადებენ უცხოეთიდან დაქირავებული NGO-ები, რომლებაც
თქვეს რომ არ წავლენ არჩევნებზე და მივლენ დამხობის აქციაზე. ხარდაჭერა გამოუცხადა ოპოზიციის მედიამ, რომელსაც თქვეს რომ არ წავლენ და არჩევნებზე და მივლენ იქ. ხარდაჭერა და სული ჩაუდგა სალომე ზურაბიშვილმა, რომელსაც თქვა რომ არ წავა არჩევნებზე და მივა დამხობის აქციაზე. ყველა მივიდა 4 ოქტომბერს 4 საათზე, დიდით, პატარაც, რა ვიცი, ვინც იყო იქ ექიმიც და ჟურნალისტი თუ იურისტი თუ არქიტექტორი, ყველა იქ ვინც მივიდა 5 თუ 7,000 ადამიანი ვინც შეიკრიბა თავისუფლების მოედანზე, მივიდა ერთი ბიზნით დაემხოთ ხელისუფლება. ხელისუფლების დამხობის შემდეგ რა ქვია მანიფესტი წაიკითხეს, გადაიბარეს ხელისუფლება, ამას ტაში დაუკრა იქ ყოფმა ქართველმა ადამიანებმა. 5,000-7,000 ადამიანი დაახლოებით რაც იქ იდგა, იქ ტაში დაუკრეს ქვეყნის გადატრიალებას ამ 7,000 ადამიანმა. ამ ხელისუფლება რო ჩაიბარეს, ამას შემდეგ აღსრულება სჭირდებაო სცენიდან მოახსენეს, წავედი და ჩავიბაროთ პრეზიდენტის სასახლის გასაღებიო. წავიდნენ ჩასაბარებლად, მივიდნენ და დაიწყეს ჩაბარება ამ გასაღების. პოლიციამ ისინი გამოაგდო იქიდან, სადაც შევარდნენ და ეხლა ტირიან იმას, რომ რატო არ იყო დანაღმული პრეზიდენტის ტელევიზიაზე და ღობეში რატო არ იყო დენი გატარებული. ანუ საბოლოო ჯამში რისი თქმა უნდა, ან ოპოზიციას, ან მის მედიას, რომ ჩვენ რო გიჟები ვართ, ჩვენ თონაც ვიცით და ჩვენ რო გიჟები ვართ, ჩვენ რატო არ გაგვაჩერეთ ნაღმებით და ტყვიაფრქვევებით, თუ რა რეებს ლაპარაკობთ. ოპოზიციური პარტიების რა თქმა უნდა, უყურეთ, არანაირი კავშირი ამას არაფერთან არ აქვს. ეს არის ერთადერთი მცდელობა და კიდევ ერთხელ სალომე ზურაბიშვილის მიერ პრაღაში საერთაშორისო პლატფორმაზე გაჟღერებულმა ამ საძაგელმა ტყუილმა ამხილა ამ სახელმწიფო გადატრიალების უკან მდგომი უცხოელების გეგმა, რაც არის ახლა. ამიტომ არის სიჩუმე. რატომ არ გმობენ? რატომ არ გმობენ პრეზიდენტის სასახლის ძალადობრივ შტურმს? სხვა შემთხვევაში ხო ერთი რაღაცა რომ რაღაც ცუდად ჩიტმა გადაიფრინოს საქართველოში ყველაფერზე კომენტარი. რატო არ გმობენ? რატო არ გმობს ევროკავშირის ელჩი? აი ჩვენი შარშ აი ვიცით აი ხო და უყურეთ აი თქვენ კითხეთ როცა შეგხვდებათ ევროკავშირის ელჩი კითხეთ რომ შარშან არჩევნების წინ ჩვენი საარჩევნო ბანერები რომ დაგმო ჩვენი პარტიის ვინ ეკითხებოდა ევროკავშირის ელჩს წელს იმ პრეზიდენტის სასახლის შტურმი ძალადობრივი რომელსაც ისინი აბარებენ წუნებათა სიგელს და რომელიც არის მათი მასპინძელი ამ ქვეყანაში ამ სასახლის ძალადობრივ შტურმს იმ ჯგუფების მიერ, რომელიც არის მათი მხარდაჭერელი ჯგუფები, NGO-ები და ოპოზიცია, რომელს შეკრებასაც მხარდაჭერა გამოუცხადა ევროკომისიის პრეს-სპიკერმა და დღეს უყვალო დაიმალა და კრინტი რო არ გვესმის მათგან, რატო არ გმობენ ამ ყველაფერს? სოციალ-დემოკრატების ფრაქციამ მოითხოვა ქართული ოცნების ჩინოვნიკების დასანქცირება. ამის საპასუხოდ ამ ყოველთვის თქვენ ბრიუსელში დაგეჭდა ეს განცხადება. ამაზე რა გექნება საპასუხო? ხომ არ უკავშირდება ეს იმ ცევებს და იმ ნაბიჯებს, იმ არადემოკრატიულ ნაბიჯებს, ასე ახასებენ ყოველ შემთხვევაში თქვენს რიგ ნაბიჯებს და პრეზიდენტის სასახლის შტურმი დემოკრატიულ ნაბიჯად შეაფასეს? ეგეც გეცოდინება. არ გაკეთებულა მაგრამ. გასაგებია. ამიტომ მანამ სანამ ნებისმიერი ევროპელისგან არ მოვისმენთ მკაფიო დაგმობას ხელისუფლების დამხობის ცდილობისა, მანამ სადამ თითოეული ადამიანისა, რომელსაც ევროკავშირის პასპორტი უდევს ჯიბეში. არ მოვისმენთ დაგმობას და გამიჯვნას 4 ოქტომბრის წინასწარ დაანონსებული სახელმწიფო გადატრიალებისგან, მანამდე ერთი პრეტენზიაც კი არ მიიღება მათთან. ნებისმიერ მათ პრეტენზიას ავაფარებთ მათ გამაყურებელ დუმილს 4 ოქტომბრის სახელმწიფო გადატრიალებასთან დაკავშირებით. და იცით რა შეასაქმე, გასაკვირს ერთი რამ არის, რომ ეს დუმილი ამ ხელს მთავარ რამეს, რომ დაგმობა იქნებოდა მათივე დანაშაულის მხილება. იმისა, რომ ხარს უჭერდნენ მოძალადეებს. იმისა, რომ ხარს უწევდნენ წინასწარ გაცხადებულ ხელისუფლების დამხობის სცენარს და შეგახსენებთ კიდევ ერთხელ ჩახედეთ არქივში და ამას ყველას ვაძლევ პირობას, რომ არავის არ მოვასვენებ ამ თემით. ჩახედეთ 4 ოქტომბერს საღამოს X-ზე, Twitter-ზე დადებულ განცხადებებს. რასა იუკნევიჩიანი, მოლდოვის პრეზიდენტი, ჟიგიმანტას პავილიონის ევროპარლამენტარები და ლეგიონია მათი სახელი, რომლებიც დამხობის მიმდინარე სახელმწიფო გადატრიალების პარალელურად
დებდნენ განცხადებას, რომ ჩვენ ხარს უჭერთ ქართულ ხალხს, ასე შემდეგ, ანუ ქართულ ხალხს ეძახდნენ ამას და როგორც კი ჩაიშალა და ჩაიფუშა ეს დამხობა, გაჩუმდა სულ ყველა და ხმას და კრინს აღარ ძლავენ არაფერზე. ასე რომ პასუხისმგებლობას ვერ გაექცევა ვერავინ. აი 4 ოქტომბერს ტვიტავის საზოგადოება ვინც იყო უცხოეთიდან და ხარს უჭერდა საქართველოს პრეზიდენტის რეზიდენციის შტურმს, ყველა ეს ადამიანი, რა თქმა უნდა, პოლიტიკურ პასუხისმგებლობას იზიარებს იმ ძალადობაზე, რაც საქართველოში მოხდა. დღემდე არ მოუკითხია ამ ხმამაღლა მოსაუბრე ელჩებს, დღემდე არ მოუკითხიათ ის 2 პოლიციელი, რომელიც მძიმედ დაშავდა და 23 პოლიციელი, რომელიც დაშავდა ამ შტურმის შედეგად. დღემდე არ მოუკითხიათ როგორ არიან ისინი და უნდა ლოცულობდნენ, რომ ჯანმრთელად და კარგად გადაურჩენ ამ ყველაფერს, ვინაიდან ზუსტად მათი წახალისებული ჯგუფები იდგნენ იქ, რომლებიც უტევდნენ პრეზიდენტის სასახელს. გლობალური შიმშილის ინდექსებს რომ ველაპარაკობთ. ანუ თქვენ ხო ბატონო. თავიდანვე ამბობდით, რომ ოქსიმორონია მშვიდობიანი რევოლუცია და რომ შტურმისთვის ემზადებიან. თქვენ ყავდეთ სპეცრაზმე შენობაში. რატომ არ გაამაგრეთ ათონელი? ეს წინასწარ გეუბნებით, რომ ამით დანაშაულს მე არ ვამართლებ, მაგრამ თქვენი მხრიდან დანაშაულის პრევენცია როგორ მოხდა და რატომ არ მოხდა? არა თუ დანაშაული აღიკვეთა სახელმწიფო გადატრიალება. თქვენ იცით რომ მათ დაანონსეს რამდენიმე ლოკაცია, ხან თავისუფლების ბოიდან, ხან საკრებულოს შენობასთან, ხან პარლამენტის შენობასთან და ასე შემდეგ. ის რომ სახელმწიფო მიმოქმედა ეფექტიანად, ეს არის იმის შედეგი არის, რომ ახლა აქ მშვიდობიან დგავართ. თორე ახლა აქ რა იქნებოდა, რა არეულობა იქნებოდა ჩვენ ქვეყანაში, როგორ გაგვწირეს, აი ესე უცებ გაგვწირეს ამ მორალისტური პედესტალიდან მოსაუბრე ევროპელებმა, გაგვწირეს არეულობისკენ, შიდა დაპირისპირებისკენ კი არა, სამოქალაქო ომისკენ გაგვწირეს პირდაპირ ამისთვის გაგვწირეს. და ეს პრევენცია იცით რა იყო წახალისება და არა პრევენცია 23 სექტემბერს რო გამოდის ევროკომისიის პრესპიკერი და მხარს უჭერს არა ეს იყო პრევენცია 23 სექტემბერს 23 შესაძლოა რატომ არ მოახდინა დანაშაულის პრევენცია რას გეკითხა რა გინდათ ახლა 7000 ადამიანი წინასწარ დაეკავებინათ რომ არ მომხდარიყო არაფერი არა ნუ ეს იქნებოდა ყველაზე ეფექტიანი ნუ რა გინდათ რატომ გამოვიდა გვიან ხობე რატომ იყო ისეთი როგორიც იყო ამას გეკითხებით ევროპელებს არ გეკითხა არა ეს არის მცდელობა კიდევ ერთხელ იმ საძაგელი ტყუილის გამეორებისა რომელიც სალომე ზურაბიშვილმა იკადრა ჩეხეთში და იმ საზოგადოებას რომელიც მას არ ვიცი ტარს უკრავდა თუ არ უკრავდა მაგრამ ჩუმად უსმენდა ამ საძაგელ ტყუილს საქართველოს წინააღმდეგ მათ შორის ვიღაც ქართველებიც იჯდნენ იქ და ამ საძაგელ ტყუილს საქართველოს წინააღმდეგ ისმენდა იმ დარბაზში და ერთს არ გაუპროტესტებია იქ აი ამ ისრების გადატანის ცდილობა არის ხალხს წინასწარ დაანონსებული ქონდათ ნეპალი ჩვენ დაანონსებული ქონდათ ნეპალი ქონდათ დაანონსებული და ასეთ ხალხს ნეპალი ვისაც ქონდა დაანონსებული 10 სექტემბერს ელჩები ევროპელი ელჩები შეხვდნენ დროას ოფისში გადაახვიეთ თქვენი კადრები შეხვდნენ და იქიდან გამოსული ახალი წევრები გვარამია ხოშტარიას და მსგავსი კრიმინალების რომელიც ციხეში არიან დღეს აი მათი წევრები გამოვიდნენ და ამბობდნენ ვესაუბრეთ ჩვენ ელჩებს იმასთან დაკავშირებით თუ როგორ ვაპირებთ რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლას და ვესაუბრეთ 4 ოქტომბრის გეგმებზე და ასე შემდეგ აი ეს იყო ზუსტად წაქეზება ამ ყველაფრის აქციის მონაწილეები მოარღვევდნენ ობეს და შემდგომ გადაწყვეტა ტაქტიკის მიხედვით სპეცრაზმის გარეთ გამოყვანა იყო თუ არა ეს და ვეკითხებით თუ შეიძლება ამ თემას და უნდა დავასრულოთ ერთი თემა ეს იყო თუ არა დანაშაულის პრევენცია თუ იყო დანაშაულის პროვოცირება დანაშაულის ერთადერთი ეფექტური პრევენცია იქნებოდა 7000 ადამიანის დაპატიმრება მაშინ თქვენ თუ ეს გინდათ რომ მიტინგები აპატიმროს ხელისუფლებამ არ ვიცი მე არა იმიტომ დანაშაული დაიწყო ჩადენა იმ 7000 ადამიანმა რომელიც თავისუფლების მოედანზე იყო ისინი ან ერთხელ წავიდოდნენ ან მეორე ან მესამე ან მე-17 მხარეს თუ კი პრევენცია ეფექტიანი გიდათ მაშინ ეს ადამიანები უნდა დაიკავებინათ თქვენი ლოგიკით და სახელმწიფომ აი უყურეთ სახელმწიფომ იმოქმედა ყველაზე ეფექტიანად დაშავდა 25 პოლიციელი და მხოლოდ 3 თუ არ ვცდები თუ 5 თავდამსხმელი დაშავდა ესეც ხო აჩვენებს თუ როგორ ეფექტიანად იმოქმედა სახელმწიფომ იმისთვის რომ აიღო მთელი ასე ვთქვათ დარტყმა მათ შორის პოლიციამ საკუთარ თავზე იმისთვის რომ სახელმწიფო გადატრიალება არ მოხდარიყო ასე რომ კიდევ ერთხელ ნებისმიერი მცდელობა იმისა რომ რაღაც ისრების გადატანისა და რატომ დანაღმული არ იყო ტერიტორია და დენი რატო არ იყო ღობეზე გატარებული ეს არის სალომე ზურაბიშვილის საძაგელი ტყუილის გამეორების მცდელობა რომელსაც
კიდე ერთხელ ჩანს პირდაპირ ხელის გულზე დევს, ეს არის უცხოეთიდან მიღებული დავალება, რომელსაც ის შეასრულა პრაღაში, რომ უცხო სივრცეში გაეჟღერებინა ეს საძაგელი ტყუილი საქართველოსთან დაკავშირებით და ნახავთ თქვენ ახლა გამოდგებიან 1-2 უცხოელი და დაიწყებსო ახლა 5 ჭანჭიკით იყო ღობე თუ ის აქვია მილ კვადრატი რამდენი მილიმეტრიანი იყო და ასე შემდეგ. ნუ სამარცხვინო არის აქ სისხლის ზღვას სამარცხვინო არის და უპირველეს ყოვლისა სამარცხვინო არის იმ 7,000 ადამიანის მხრიდან რომელიც თავისუფლებას მოიგდაზე შეიკრიბა მეიდნის მოსაწყობად, ნეპალის მოსაწყობად, პირდაპირ იცოდნენ ვის უნდა შეუვარდნენ, რა უნდა დამართონ, ოჯახის წევრები, მედია ეხლა აქ რო საუბრობთ, პირდაპირ დაანონსებული არ ქონდათ იმედის და სხვა ტელევიზიების დარბევა. აბა რას აპირებენ რომ ავსაუბრობენ ხან სანქციაზე და ხანაზე. პირდაპირ შედგენილი ქონდა ჩავისიები აქ ნეპალის მოსაწყობად. და ეს სცენა აურია სახელმწიფომ ჩაუშალა ეს დამხობა და ეხლა გაჩუმდა მთელი ბრიუსელი და სხვადასხვა დედაქალაქი კრინც არ ძრავენ იმ ხალხის დანაშაულზე, რომელიც თავად წააქეს. აი, აქეთ. სხვადასხვა პროფესიის ადამიანების, სხვა ადამიანები იყვნენ ჩართული, მათ შორის იყო არქიმანდრიტი დოროთე ყურაშვილი, რომელმაც სხვადასხვა სატელევიზიო ეთერშიც მოკლედ ისაუბრა ამ რევოლუციის აუცილებლობაზე, ხელისუფლების შეცვლის ცდილობაზე. აი ეს პრეტენზია, ეს კითხვები აქვს მასთან საპატრიარქოს, თუმცა თავად არ აპირებს ახალგამოწმების მიცემას, ის ამბობს, რომ სატელევიზიო ეთერში გაკეთებულ განცხადებებზე არ აპირებს, რომ დამატებითი კომენტარი გააკეთოს საპატრიარქოს სასულიერო პირების თანამონაწილეობა პროცესში. ამდენად მიზანშეწონებული. ნუ ზოგადად ხა ეს საკითხი არის ეკლესიის შიდა საკითხი და რა თქმა უნდა მე ამ საკითხთან დაკავშირებით მიჭირს ამის თქვა, თუმცა ის რაც საზოგადოა, არის საზოგადო და საზოგადო კი ჩანდა ის რომ მნიშვნელობა არ აქვს კიდევ ერთხელ. ჩვენ 4 ოქტომბერს თავიდან ავიცილეთ 90-იანი წლების საქართველოს. ჩვენ ნეპალისთან და მაიდანთან შედარებაც კი არ გვჭირდება, იმიტომ რომ ნეპალი და მაიდანი ჩვენ ქვეყანაში გვინახავს 90-იან წლებში. ჩვენ ის თაობა ვართ, ვინც ეს ყველაფერი გამოვიარეთ, რა დაემართა ჩვენ ქვეყანას და რა დაუმართეთ ჩვენივე ქვეყანას. და ამას დღისით, მზისით გვიპირებდნენ უცხოეთიდან წაქეზებული ჯგუფები ევროკავშირის დროშით აპირებდნენ ჩვენი ქვეყნის ატრიალებას. და ნახეთ თქვენ, განა სირცხვილი არ არის ეს ყველაფერი, რომ ევროკავშირის დროშით პრეზიდენტის სასახლესო შტურმით იღებდა. ეს კადრები ხო გახსოვთ? ეს ხო სირცხვილი არის და ზუსტად ეს არის, რასაც სინამდვილეში ბრიუსელის ბიუროკრატია დღეს უკეთებს ევროკავშირს. და ეს არის მნიშვნელოვანი დავინახოთ და გავმიჯნოთ ერთმანეთისგან ბრიუსელი თუ სხვადასხვა დედაქალაქის პოლიტიკური ჯგუფები და გავმიჯნოთ ამისგან ევროკავშირი ის ღირებულებები, რომლის შემოქმედებით ჩვენ ვართ. ევროკავშირი დგას ევროპულ, ანუ ქრისტიანულ ღირებულებებზე და არაფერი საერთო 4 ოქტომბრის წაქეზებულ ძალადობას ევროპულ ღირებულებებთან, ქრისტიანულ ღირებულებებთან არ აქვს და მართლაც სირცხვილი ყველა იმ ევროპელს, რომელმაც ეს წააქეზა და რომელმაც ეს კადრები ისტორიისთვის შექმნა საბოლოო ჯამში და დარჩა სამარცხვინო კადრად, რომ ევროკავშირის დროშით ხდება პრეზიდენტის სასახლის შტურმი. ბრიუსელთან რა შუაშია დოროთე ყურაშვილი, ესეც რო აგვიხსნა თუ შეიძლება. ბრიუსელთან დოროთე ყურაშვილი რა შუაშია, ესეც რომ აგვიხსნა თუ შეიძლება. არა, დოროთე ყურაშვილის საპასუხოდ ამბობდით ამას. მე ვთქვი რომ ზოგადად ყველა ადამიანი ვინც ანუ მე უყურეთ 7,000 ადამიანი ვინ იდგა სახელით და გვარით, არ ვიცით არა, მაგრამ შეკრებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყველა თითოეულის ადამიანი, ვინც 4-ში 4 საათზე მივიდა თავისუფლების მოედანზე, მივიდა იმ განზრახვით, რომ დაეღო ხელისუფლება. ამას რამე კითხვის ნიშანი გააქვთ? რამე სხვა განზრახვა ქონდა? ამიტომ თითოეული ეს ადამიანი მიუხედავად მათი მიუხედავად ამბობს დოროთე ყურაშვილი და არავის მიცემ ამის უფლებას. კი ბატონო, ნუ მისცემს. ჩაერივნენ უკვე დაიბარეს კომისიაზე. ბატონო, გლობალური სიმშილის ინდექსი, პოლიტიკურ პარტიებში მე მაინტერესებს თქვენი კანონით ვინ შეიძლება აიკრძალოს. ნუ აი რა გავაკეთო? რაზე მკითხეთ ნატოს ხო, ნუ უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, ჩვენი დელეგაცია იყენებს ასეთ პლატფორმებს, მათ შორის იმისთვის, რომ კოლეგებთან გქონდეთ საუბარი თუ სინამდვილეში რა ხდება საქართველოში. რაც შეეხება ნატოს საკითხებს, ჩვენი განზრახვები დიდი ხანია გაცხადებული არის. პრობლემა და ბურთი დღეს არის ნატოს მხარეს. თქვენ ხედავთ, რომ უკრაინამ ომი გადაიტანა და ჯერ კიდე შუა ომში არის
იმის გამო რომ სურვილი ქონდა ნატოში წევრობის, იმის გამო რომ სურვილი ქონდა სხვა გეოპოლიტიკური საკითხების მიმართ და გახსოვთ თქვენ მათ შორის განცხადებები პრეზიდენტ ზელენსკის, სადაც ომი დაიწყებოდა რამდენიმე დღით ადრე, რომ ის მზად იყო ნატოს წევრობაზე თუ სურვილებზე უარი ეთქვა. და დღეს ხედავთ რომ ამ ომის და ყველაფრის მიუხედავად პირდაპირ ცნობილია რაც არის პოზიცია ნატოსი, რომ უკრაინას არანაირი პერსპექტივა არ აქვს გახდეს ნატოს წევრი. ამიტომ ჩვენ ერთი რამე გვაინტერესებს, ჩვენ გვაინტერესებს ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოება. ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის ნატოსთან თანამშრომლობა. ჩვენი განზრახვა და განაცხადი წევრობის შესახებ ცნობილია 2008 წლიდან მოყოლებული ორპირ ქარში ვდგავართ და ველოდებით ნატო რას გადაწყვეტს. ასე რომ ბურთი არის ნატოს მხარეს და მათი გადასაწყვეტია ყველაფერი. საქართველოს ყოველთვის იყო კეთილსინდისიერი პარტნიორი ნატოსი მათ შორის არა მხოლოდ სიტყვით, არამედ საქმით. როდესაც ნატოს წევრები იმალებოდნენ ზოგი შტაბში და ზოგი საკუთარ ქვეყნიდან არ დგავდა ფეხს, საქართველოს ჯარისკაცები იბრძოდნენ ნატოელი ჯარისკაცების მხარდამხარ წინა ხაზზე და ვიყავით ნატოს ქვეყნებს შორისაც კი რო აიღო თლიან მისია ავღანეთის, მესამე ქვეყანა ვიყავით სიდიდით ჩვენი კონტინგენტით. ასე რომ ესე სხვა ჩვენებს თუ რამხელა ენერგია და ძალისხმევა გვაქვს ჩვენ გაწეული საერთაშორისო მშვიდობის უსაფრთხოებისთვის, მათ შორის იმისთვის, რომ თავსებადობა დაგვემტკიცებინა ნატოს ორგანიზაციის. ასე რომ ჩვენ დიდი ხანია ყველაფერი ჩვენი მხრიდან შესრულებული გვაქვს. ბურთი არის ნატოს მოედანზე და მათი ფიქრები. შიმში ესე იგი 2025 წლის გლობალური შიმშილის ინდექსის მიხედვით საქართველო არის საუკეთესო 25 ქვეყანას შორის, რის დამსახურება ის თქვენი აზრით და რამდენად მნიშვნელოვანია ეს წესვა? რა თქმა უნდა, ყველა ობიექტური შეფასებით საქართველო არის ლიდერი კანდიდატ ქვეყნებს შორის და ამას ამტკიცებს ყველა ობიექტური შეფასება, მათ შორის თავად ევროკომისიის შეფასებებიც ამტკიცებს ყოველ ჯერს, რომ საქართველო უკრაინას, მოლდოვას, ბოსნიას ყოველთვის უსწრებს და სხვა ქვეყნებსაც რიგ კრიტერიუმებში უსწრებს. ეს არის სწორი პოლიტიკის და ქართული ხალხის სიბრძნის შედეგი. ეს არის იმის შედეგი, რომ ქართველი ამორჩეველი არ იბნევა და მიუხედავად იმისა, რომ ხან ერთი ელჩი გამოდიოდა და ქართული ლექსებით მოუწოდებდა ოპოზიციის ხარდაჭერას და ხან მეორე პოლიტიკოსი უცხოელი ჩამოდიოდა და დროშა შემოხვეული მიტინგებს ატარებდა, არ დაიბნა ქართველი ხალხი, შარშან 1,120,000-მა დაუჭირა მხარი ქართულ ოცნებას, წელს 1,105,000-მა დაუჭირა მხარი ქართულ ოცნებას, ეს არის ჩვენი ხალხის მხარდაჭერის შედეგი. ბატონო შალვა. და მე მექნება ერთი. კანონი, რომელიც ახლა უნდა მიიღოთ პარტიების აკრძალვაზე. ვინ შედის ამ პარტიის ამ აკრძალვის გადაწყვეტილების სამიზნებინ არის ნაციონალურ მოძრაობაში 2012-მდე ვინც იყო, მთავრობაში ვინც იყო, მე აი მითხარით იმიტომ რომ ნახეთ პარტიის ბარათი თუ ბილეთი თუ რაღაც უნდა გქონდეს ადამიანს რომ ჩაწვალოს. უპირველეს ყოვლისა, რაც შეეხება პარტიას, იცით რომ მზადდება საკონსტიტუციო სარჩელი, რომელშიც რა თქმა უნდა მიუთითებთ, ვის გულისხმობთ ჩვენ ან ჩვენი წარმოდგენით რომელი პარტიები არიან, რომელიც კონსტიტუციას არღვევენ და შესაბამისად არაკონსტიტუციურად გამოსაცხადებლები და ასაკრძალები არიან. ეს ერთი. მეორე, რაც შეეხება არა, რა თქმა უნდა. რაც შეეხება ინდივიდებს, ეს კანონის ცვლილება ზუსტად მათ შორის არის ის, რომ ის ხარვეზე, რაც ჩვენს კანონმდებლობაში იყო, რომ გამოდიოდა რომ ებრძვი რაღაც იურიდიულ პირებს და რაღაც იურიდიულ ასე ვთქვათ ფორმას და არა შინაარს, როდესაც მხოლოდ პარტიაზე გაქვს საუბარი და საერთაშორისო კარგი პრაქტიკა ზუსტად ეს არის და უახლოეს პერიოდში იყო კიდევაც ასეთი შემთხვევები საფრანგეთში თუ სხვა ქვეყნებში. ესეც იქნება ჩვენი სასარჩელო მოთხოვნის ნაწილი, სადაც რა თქმა უნდა ინდივიდუალურად იქნება სია იმ ადამიანებისა, რომელზეც ჩვენ ვფიქრობთ, რომ იყვნენ და არიან, იმიტომ ეს საგამოძიებო კომისია ეხება, როგორც იცით, 2003 წლიდან დღემდე მოყოლებულ ქმედებებს რადიკალური ოპოზიციისა. იყვნენ და არიან გადაწყვეტილების მიმღებები
და შესაბამისი, ასე ვთქვათ, პოლიტიკური გავლენის მქონენი პარტიაზე და ზოგადად ამ პარტიის პოლიტიკურ პლატფორმაზე. ეს ჩვენ სასარჩელო მოთხოვნის ნაწილი იქნება ეს. არა, კანონი რომელიც ეხება კონკრეტულ პირებს, სიას ადამიანებისას ვინ შეადგენს? უყურეთ, ეს კანონი არის არის უბრალოდ კანონის ნაწილი, თუმცა შემდეგ უკვე სარჩელში, სასარჩელო მოთხოვნაში გაიწერება, რა თქმა უნდა, ის პარტიებიც, რომელიც ფიქრობთ ჩვენ რომ კონსტიტუციას არღვევენ და ის ინდივიდებიც, რომელიც პარტიის წევრები თუ ასე შემდეგ არიან, ის ინდივიდებიც, რომლებიც ჩვენი აზრით, რომელთა პოლიტიკური პარტიების წევრობა და სხვა ასეთი საქმიანობა შესაძლოა იქნება. აი, ნახეთ რა მინდა გითხოთ, პარტიის წევრები უნდა იყვნენ ალბათ ისინი, ხო? ანუ ნაციონალური მოძრაობა იკრძალება და შემდეგ ნაციონალური მოძრაობის პარტიის წევრებს კი, უბრალოდ პარტიის წევრი ყველა, რა თქმა უნდა, ყველა პარტიის წევრი არის გულს. უყურეთ, შეიძლება მთავრობაში იყო ვინმე, მაგრამ პარტიის წევრი არ იყო. ხო, ანუ როგორ დაადგეთ ვის და კიდევ ერთხელ ამას რა თქმა უნდა იხილავთ სასარჩელო მოთხოვნაში ერთი, თუმცა რა თქმა უნდა გარიგულისხმება ყველა პარტიის წევრი, ვინაიდან არ ვიცი მე ხა ნაციონალურ მოძრაობას რამდენი წევრი ყავს, მაგრამ გულისხმობ რომ ალბათ რამდენიმე ასეული იქნება. ანუ ჩვეულებრივი წევრებიც ხო არიან პარტიაში. აქ მნიშვნელოვანი არის ის რომ იყვნენ ადამიანები, რომლებსაც აქვთ გადამწყვეტი გავლენა ქონდათ, ან აქვთ დღესაც გადამწყვეტი გავლენა კონკრეტული პარტიის პოლიტიკურ გადაწყვეტილებებზე და საქმიანობაზე. და ეს შეიძლება არ იყოს მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის წევრი. უყურეთ, და შეიძლება, ანუ თქვენ თავისთავად უყურეთ, თავად კიდევ ერთხელ ჩვენ ისიც განვაცხადეთ, რომ ჩვენ სასარჩელო მოთხოვნა პოლიტიკური პარტიის აკრძალვასთან დაკავშირებითაც არ იქნება მხოლოდ ნაციონალურ მოძრაობასთან დაკავშირებით, ხომ? შესაბამისად შეიძლება არც იყოს და ალბათ არც იქნება, მაგრამ უყურეთ, ჯერ ესეთ ნაციონალურ მოძრაობის ახლა ზოგიერთი წევრი გუშინწინდელი დღეს სხვა პარტიაშია, ხომ? მაგრამ იმ გუშინწინდელი დანაშაულია, რომელზეც მას უნდა მოითხოვოს პოლიტიკური პასუხისმგებლობა. ასე რომ ყველაფერი იქნება სასარჩელო მოთხოვნაში, ნახავთ ყველაფერს. რა საჭიროა დაკონკრეტება, მაგრამ ჩვენ არაერთხელ გვიტყვამს, რომ ჩვენ რა თქმა უნდა ამაში არაფერი ახალი არ არის, ხომ? ჩვენ არ გულისხმობთ მარტო საჯარო სამართლის იურიდიულ პირ ერთიან ნაციონალურ მოძრაობას. ჩვენ გულისხმობთ ჩვენ სასარჩელო მოთხოვნისთვის, გულისხმობთ ასევე მათ, ვინც არიან მათი ფიზიკური განაყოფები, ნაწილი, კოლგის ქვეშ ყოფი თუ ასე შემდეგ, კონკრეტულად რომელი პარტიები იქნება, ამას ნახავთ სასარჩელო მოთხოვნაში. 2026 აუქციის შეიძლება მეც მიპასუხო. ჩვენ კიდევ ერთხელ უყურეთ, ჩვენ ნაციონალ ეს არ არის მხოლოდ კიდევ ერთხელ საგამოძიებო კომისიის საქმიანობა ეხებოდა არა მხოლოდ ნაციონალურ მოძრაობას, რომელიც რა თქმა უნდა არის ძირი ბოროტებისა საქართველოს პოლიტიკაში, ეხებოდა კონსტიტუციის წინააღმდეგ მოქმედებას სხვადასხვა პოლიტიკური ფიგურებისა თუ პარტიებისა. ამიტომ საუბარი არის არა ნაციონალურ მოძრაობასა და ვიღაცებზე, არამედ საუბარი არის ნაციონალურ მოძრაობაზე და სხვა ქვეყნის კონსტიტუციის წინააღმდეგ მოქმედ პოლიტიკურ პარტიებზე. დაელოდეთ რამდენიმე დღეში, რამდენიმე დღეში შექმენით თქვენ ახლა ქართული ოცნების ლიდერებით ასხდებით და ვინც არ მოგწონთ ყველაზე მეტად ან ვისაც ხედავთ რომ ნაცების ყველაზე ოდიოზური ფიგურები იყვნენ. უპირველეს ყოვლისა თქვენ არა, უპირველეს ყოვლისა აი არა, გამოძიება როგორი გადავა. უპირველეს ყოვლისა თქვენ გაქვთ 450 გვერდიანი დასკვნა საგამოძიებო კომისიის, რომელშიც აღწერილი არის პოლიტიკოსების დანაშაულები, სხვადასხვა პარტიის წევრი პოლიტიკოსების დანაშაულები და ამ პარტიების დანაშაულები ხელისუფლებაში ყოფნისას თუ ხელისუფლებაში ყოფნის მიღმა 450-იან გვერდიანი გამოძიების დოკუმენტი გაქვთ. ერთი. მეორე, თქვენ ნახავთ, როგორც კი მიმართავთ ჩვენ საკონსტიტუციო სასამართლოს, ნახავთ საკონსტიტუციო სარჩელს, რომელიც ასევე რამდენიმე ათეული გვერდი იქნება, სადაც რა თქმა უნდა იქნება ყველა იმ კრიტერიუმთან დაკავშირებით, რომელიც კონსტიტუციაში არის გაწერილი, აღწერილი, რას ფიქრობთ ჩვენ, რატო ფიქრობთ ჩვენ, რომ ჩადენილი იქნა კონსტიტუციის წინააღმდეგ დანაშაული, დარღვეული იქნა კონსტიტუცია, რომელ პარტიებზე ფიქრობთ, რომ დაარღვიეს კონსტიტუცია და რომელ ინდივიდებზე ფიქრობთ, რომ მათ დაარღვიეს კონსტიტუცია. ამის შემდეგ ეს არის ჩვენი მიმართვა. არ ვიცი, გქონიათ თუ არა შესაძლებლობა სასამართლოში, ერთი არის სასარჩელო მოთხოვნა არის, ამის შემდეგ იმსჯელებს სასამართლო ამასთან დაკავშირებით და სასამართლო დაადგენს ვის რა წილი მიუძღვის, ვის მიუძღვის, ვის არ მიუძღვის და ასე შემდეგ დაადგენს. მაგრამ ჩვენი პასუხისმგებლობა, ჩვენი ეს არის არა მხოლოდ ჩვენი პასუხისმგებლობა, ეს არის ჩვენი ვალდებულება, რომელიც ჩვენ
შარშან არჩევნების წინ ავიღეთ ჩვენ ამორჩევლის წინაშე, რომ მივმართოთ საკონსტიტუციო სასამართლოს. 1,120,000 ადამიანმა შარშან მხარი დაუჭირა საკონსტიტუციო საარჩევნების შეტანას კონსტიტუციის დამოუკიდებელი პარტიების წინააღმდეგ. ასე ჩვენ ამ ვალდებულებას ვასრულებთ, დანარჩენზე უკვე იბრძელებს სასამართლო. ერთი კითხვა ნაციონალური მოძრაობის დღევანდელი შემადგენლობა ან დღევანდელი პოლიტსაბჭო შეიძლება იყოს ამ სიაში და ისინი ვინც წინა მმართველობის დროს იყვნენ და ახლა შეიძლება სხვა პარტიებში არიან. აი მაგალითად ზურა ჯაფარიძე არ ყოფილა მთავრობაში, შემდეგ იყო პარტიის წევრი. ყველა ლევან სანიკიძე არ ყოფილა არასდროს, ახლა არის. ანუ ორივე მოხდება? ყველა ვინც ჩაიდინა დანაშაული ქვეყნის წინააღმდეგ, ქვეყნის კონსტიტუციის წინააღმდეგ, ყველა ეს ადამიანი უნდა ელოდოს, რომ იქნება ამ სასარჩელო მოთხოვნის ნაწილი. 2026-30 წლების LGBT სტრატეგია დაამტკიცა ევროკავშირმა და იქნება გარკვეული სანქციები, რომელიმე ქვეყანა არ ვთქვათ შეუერთდება აი ამ სტრატეგიას, როგორც შეაფასეთ აქ საუბარია ბავშვების სქესის შეცვლის ზედაზღვრის შემცირებაზე. ხო, ნუ ეს კიდევ ერთხელ დასტურია იმისა, რასაც ჩვენ საუბრობდით. გახსოვთ თქვენ, როდესაც ჩვენ ვამბობდით, რომ ევროკომისიიდან მომდინარე მოთხოვნები ოჯახური ღირებულებების კანონის გაუქმებასთან დაკავშირებით, რატომ ითხოვს? იმ კანონში ხო ზუსტად წერია ის, რომ ეს ყველაფერი არ იყოს დაშვებული საქართველოში, რომ არასრულწლოვანი სქესის შეცვლის გამოგონილი რაღაც ოპერაციები თუ ჩარევები არ მოხდეს, რაც არის უბრალოდ ტყუილი, რომ არანაირი სქესის შეცვლა არ ხდება და როგორც იქნა ჩვენ ხედავთ, რომ აი ამ აბსოლუტურად გიჟურ იდეოლოგიას დაუპირისპირდა ამერიკის შეერთებული შტატები და ხედავთ, რომ მეტნაკლებად მიჩუმდა ეს აბსოლუტურად ზღვარს გასული ლიბერალიზმი, რომელიც ტყუილ იდეოლოგიებს ამკვიდრდებდა. და ზუსტად იმისთვის, რომ არ მოხდეს ის, რაც დღეს მათ შორის აი ამ სტრატეგიაში ამოვიკითხეთ, არის მიღებული ეს კანონი. და გვიმტკიცებდნენ, რომ არაფერს არ ითხოვს თითქოს ბრიუსელი ამ მხრივ და ეს ამ სტრატეგიის მიღება და არსებობა არის მტკიცებულება მთავარი, რომ ბრიუსელის დღევანდელი ბიუროკრატიის ერთ-ერთი პოლიტიკური მიზანი არის ზუსტად LGBT იდეოლოგიის გამყარება და დამკვიდრება. ასე რომ კიდევ ერთხელ ჩვენ უნდა გავმიჯნოთ ერთმანეთისგან ბრიუსელი და ევროკავშირი. ევროკავშირი ეფუძნება აბსოლუტურად სხვა ღირებულებებს, სხვა ისტორიულ გამოცდილებას და სხვა საძირკველს. უპირველეს ყოვლისა ეს არის ქრისტიანული მორალი, რასაც ეფუძნება ევროპა და ევროკავშირი. ის, რასაც დღეს აკეთებს ბრიუსელის ბიუროკრატია, ეს არის აბსოლუტური აცდენა ევროპული ღირებულებებისგან და ამიტომაც მე ყოველ ჯერზე მოუწოდებ ბრიუსელის ბიუროკრატიას, რომ დაუბრუნდეს ევროპულ ღირებულებებს. გოგა ხაინდრავას განცხადებაც აგიკითხოთ თუ შეიძლება. უნდა ამოვიღოთ ეს სამარცხვინო მუხლი, საუბარია 78 მუხლზე კონსტიტუციიდან, რომ მივდივართ ევროკავშირში და ნატოში. არანაირ ევროკავშირსა და ნატოში ჩვენ არ მივდივართ. და იქ არაფერი გვესაქმება. თქვენი დამოკიდებულება როგორია 78 მუხლის მიმართ და შემთხვევით ხომ არ განიხილავთ ამ მუხლის ჩანაწერის გაუქმებას? მე ვთქვი კიდევაც და ვიცი ეს რეაქციები არის ზუსტად იმ LGBT სტრატეგიაზე, სადაც აბსოლუტურად გაუგონარი ადამიანის ბუნების არმცნობი მიზნებია ჩასახული. უბრალოდ ორგანულად ეწინააღმდეგება ის სტრატეგია იმ ღირებულებებს, რომელიც ქართველებს გვაქვს. ანუ ქართული ღირებულებების საწინააღმდეგო სტრატეგია დაამტკიცა ევროკომისიამ 2026-2030 წლებისთვის. და მე მესმის სრულად ადამიანების იმედგაცრუება, როდესაც ხედავენ რომ გამოგონილ იდეოლოგიას ქართული ღირებულებებთან შეუსაბამო მიზნებს სახავს ბრიუსელში დღეს ევროკომისია აი ამგვარი სტრატეგიებით. ეს იმედგაცრუება მე მესმის. თუმცა ამიტომაც ვამბობ, მნიშვნელოვანი ერთმანეთისგან გავმიჯნოთ ბრიუსელის ბიუროკრატია და ევროკავშირი და ევროპა როგორც ასეთი. ვინაიდან დღეს ის ადამიანები, ვინც ამ სტრატეგიებს წერენ და იღებენ, აცდენილი არიან თავადვე ევროკავშირის მთავარ პრინციპებს და ღირებულებებს. ასე რომ კიდევ ერთხელ მესმის მე ეს იმედგაცრუება, თუმცა ჩვენ ჩანაწერი ეხება ევროკავშირს და არა ბრიუსელს. ჩვენ ბრიუსელში არ შევდივართ, ჩვენ გვიდა როცა ვსაუბრობთ ევროკავშირში გაწერიანებაზე და ამიტომ ჩვენი მიზანიც ამიტომ არის ხარი დაუჭიროთ ევროკავშირში იმ ძალებს, რომლებიც სწორ ღირებულებებს იზიარებენ. გულისხმობ უნგრეთის ხელისუფლებას, გულისხმობ სლოვაკეთის ხელისუფლებას. ხედავთ სხვა ქვეყნებში ხელისუფლებაში მოდიან ან ძლიერდებიან ის ძალები,
რომლებიც აი ამ აბსურდს, რომელსაც დღეს ცდილობს რომ დაამკვიდროს ბრიუსელი, ეწინააღმდეგებიან. ამიტომ ჩვენი ამოცანა უნდა იყოს ხარი დაუჭიროთ, ხელი შეუწყოთ და გავაძლიეროთ ის ძალები ევროპაში, რომელიც ჭეშმარიტ ევროპულ ღირებულებებს ეფუძნებიან. იმისათვის, როდესაც დადგება მომენტი ჩვენი წევრობისა, ჩვენი დაგვხდეს არა ის ბიუროკრატია, რომელიც ამგვარ ადამიანის ბუნების ამცნობ სტრატეგიებს ამუშავებს, არამედ იქ დაგვხდეს ჭეშმარიტ ევროპულ ღირებულებებზე დაფუძნებული ბიუროკრატია. ბოლო და გავუშვი. ბაჩიაშვილი და ჯუანშერ ბურჭულაძე ვიდრე ზიანს ბოლომდე არა ანაზღაურებენ, მანამდე ქვეყანას ვერ დატოვებენ, მათ გამო ხომ არ გკაცრდება კანონი. არა ხო ეხება სხვა ტიპის დანაშაულებს ეხება კონკრეტულ რომელ პირზე შეიძლება იყოს ეს გამჭირდება ამის თქმა ზოგადად ეს არის ნაწილი მათ შორის იმ სისხლის სამართლის პოლიტიკისა რომელსაც საქართველოს პარლამენტი კანონმდებლობის შესაბამის მეშვეობით ადგენს მათ შორის რაც შეეხება თაღლითობას და ფინანსურ დანაშაულებს ნახეთ თქვენ რომ სხვადასხვა სახის საკანონმდებლო ცვლილებები ქონდა იმ გამოწვევებიდან რომელიც არსებობდა ხან კოლ-ცენტრების საკითხები წამოიწია ხან თაღლითობის სხვადასხვა საკითხებმა წამოიწია ხან რამ და ხან რამ მნიშვნელოვანი არის რომ იყოს ერთიანი სისტემა რომელსაც ასევე პრევენციული დანიშნულება აქვს და არა მხოლოდ შემდეგ რეაგირების დანიშნულება რომ ადამიანები რომლებიც ფინანსურ დანაშაულებს სხვადასხვა სახის იქნებიან ჩართულები წინსწრებით იცოდნენ რომ იქნება მკაცრისაჯელი და რომ დაზარალებული იქნება სულად დაცული საქართველოს სახელმწიფოს მხრიდან არა არავისგან ინსპირაცია არ არის უბრალოდ ეს ნაწილია იმ პოლიტიკისა რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ სხვადასხვა სახის დანაშაულებთან ერთ კითხვას ასევე დაგისვამთ, აი ის პირველი კითხვა რომ და გაგვეგრძელებინა და ამოგვეწურა და არასდროს ამოვწურეთ. ნას ევროსასამართლოს გადაწყვეტილება ირაკლი ყობახიძესაც ვკითხეთ, თქვენც კითხავთ, როცა ამბობთ რომ სააკაშვილის ხელისუფლებამ დაიწყო ომი, ეს რომ ასე ყოფილიყო ევროსასამართლო დღეს დააკისრებდა თუ არა კომპენსაციას რუსეთს რომელსაც მიიჩნევს და რა თქმა უნდა, იმიტომ რომ სტრასბურგი არ განიხილავს ომის დაწყება არ დაწყების საკითხს, სტრასბურგი გასაგებია რომ პირდაპირ არ ხდება. სტრასბურგი, ისე როგორც სააგა, განიხილავდა ომის დანაშაულებს და ადამიანის უფლებების დარღვევის საკითხებს. და სწორედ აქ ამიტომაც მნიშვნელოვანი არის რომ ჩვენ მივახციეთ შესაბამის სამართლების შედეგს. მე კიდევ ერთხელ ვიტყვი, რაც შეეხება ომს, მნიშვნელოვანი არის რომ აიწონოს ყველას პასუხისმგებლობა ყველანაირი. იქნება ეს სამართლებრივი, პოლიტიკური მორალური თუ ისტორიული პასუხისმგებლობა აიწონოს, გაიზომოს და ყველა შესაბამისად მიეზღოს. აქ მნიშვნელობა არ აქვს, ვინ ქართველი თუ არა ქართველია და ვინ საიდან რომელი პოლიტიკის ნაწილია, რომელიც ჩვენ 2008 წლის ის უბედურება, რომელიც ჩვენმა ქვეყანამ გადაიტანა, ამასთან დაკავშირებით ყველას პასუხისმგებლობა უნდა აიწონოს და გაიზომოს. ევროსასამართლომ აწონა, არა სხვა რაღაცას. კი ბატონო, აწონა, გაზომა. ნახეთ რა გკითხეთ, ევროსასამართლომ რა დაადგინა ომის დანაშაული რუსეთის მხრიდან თუ რუსეთის საპასუხო რეაქციაში დანაშაული მაშინ. ისე თქვენ ხო ვაუწყობთ რუსეთმა ვიპასუხა. საერთოდ ამ საკითხზე არც არასდროს უმსჯელია სტრასბურგის სასამართლოს და არც ააგის სასამართლოს. კიდევ ერთხელ სტრასბურგის სასამართლო მსჯელობს ადამიანის უფლებების დარღვევაზე და მათ შორის სტრასბურგის სასამართლოს ჩვენ მივახციეთ იმას, რომ სამართლებრივად ეწოდა ოკუპაცია რუსეთის მიერ დღეს აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის კონტროლს და ამას ჩვენ მივახციეთ სტრასბურგის მეშვეობით და არა სააკაშვილმა უცხოელება ახლახანს რო იყო განცხადებები ოკუპაცია დაუძახეთო ბრიტანეთის განცხადება იყო ვიცი 17 წლის თავზე ხო 17 წლის თავზე ოკუპაციას უწოდებთო გვახარა ბრიტანეთის მთავრობამ. ნუ მადლობა, მაგრამ 17 წელი სად იყვნენ? სად იყვნენ 17 წელი? ასე რომ ოკუპაცია სტრასბურგის სასამართლო კიდევ ერთხელ ვაგიხსნათ, მაშინ სამართლებია. სტრასბურგის სასამართლოში ჩვენი მთავარი მიღწევა სხვა გადაწყვეტილებებთან ერთად კავშირში რომ შევხედოთ აგვისტოს ომთან დაკავშირებით. ჩვენი მთავარი მიღწევა არის რომ რუსეთის ყოფნას აფხაზეთში და ცხინვალის რეგიონში ეწოდა ეფექტური კონტროლი, რაც ნიშნავს ოკუპაციას სამართლებრივად. ჩვენი მიღწევა არის რომ დადგინდა ადამიანის უფლებების დარღვევა, როგორც ომის დროს, ისევე
შემდეგაც ამ ტერიტორიებზე და ვინაიდან ეფექტური კონტროლი ხორციელდება რუსეთის მხრიდან მისი პასუხისმგებლობა ადამიანის უფლებების დარღვევაში და რაც შეეხება ჰააგის საერთაშორისო სასამართლოს, იქ კი დადგინდა კონკრეტული პირების მიერ ომის დანაშაულის ჩადენა და იცით თქვენ რომ რამდენიმე პირი მიმართ არსებობს განაჩენი სასამართლოს. სააკაშვილის ხელისუფლებას რომ დაიწყო ომი. ომის დაწყების მომენტიდან ყველა სხვა დანაშაულზე ადამიანის უფლებების დარღვევაზე თუ ასე შემდეგ ხომ იქნებოდა პასუხისმგებლობა? არა, ორივე მხარე, არა, უყურეთ ანუ ვინც იწყებს ომის დანაშაულების ჩადენას და ომის დანაშაულების ჩადენას თუ ადამიანის უფლებების დარღვევას, სხვა დარღვევას ომის დროს არანაირი კავშირი არ აქვს იმასთან, ვინ დაიწყო ომი და ვინ დაამთავრა ომი. ვინ გააჩაღა? არა, არსებობს ომის წესები. როდესაც ომი მიდის, მიუხედავად იმისა, შენ მსხვერპლი ხარ თუ თავდასხმელი, შენ უნდა დაემორჩილო ომის წესებს. მაგალითად, არ გაქვს უფლება მსხვერპლი რომ ომს იყო აგრესიისა, არ გაქვს უფლება რომ ტყვედ ჩავარდნილი ადამიანი აწამო მაგალითად, ხომ? ანუ არის ომის დანაშაული. კონკრეტული რაც შეეხება კონკრეტულ დარღვევებს, რომელიც დადგინდა, არის სხვადასხვა ტიპის დარღვევები. ჩვენ ომის დანაშაულის დარღვევა დაადგინა ჰააგის სასამართლომ, როდესაც დადგინდა ცხინვალის რამდენიმე ჩინოვნიკის, ასე ვთქვათ, პასუხისმგებლობა, მათ შორის იზოლატორის დირექტორის და რამდენიმე სხვა შინაგან საქმეთა მინისტრის და მათ შორის რუსი ერთ-ერთი გენერლის პასუხისმგებლობა, რომელიც გარდაცვლილი არის და პასუხებაში ფიზიკურად ვეღარ მიეცემა, თუმცა ეს დადგინდა. ბატუშო, ამ თანხის გადმოცემას კომპენსაციის არის რამე მექანიზმი თუ არსებობს, ეგ მაინტერესებს იმისთვის, რომ პირდაპირ მოითხოვოთ თქვენ ამ თანხის ჩარიცხვა, ან იქნებ საერთაშორისო. ეს თავისთავად, რა თქმა უნდა, პრობლემა არის აღსრულება, ბევრი მიზეზის გამო, მათ შორის იმის გამო, რომ იმ დამოკიდებულის გამო, რომელიც რუსეთის სახელმწიფოს აქვს სტრასბურგის სასამართლოს მიმართ. თუმცა ჩვენთვის მთავარი მიღწევა არის სასამართლოს გადაწყვეტილებები და დადასტურება სხვადასხვა დარღვევებისა. ადრე თუ გვიან, რა თქმა უნდა, ყველა გადაწყვეტილება აღსრულდება. მადლობა.